განრისხებული ვარ უბრალოდ, აი განრისხებული იმის გამო, რომ კიდე ვიღაცას აქვს უფლება, სინდისი, ნამუსი, რომ გამოვიდეს და ეს მტარვალი დაიცვას. ეს ჩვეულებრივი მტარვალია. ის მე ვინ მეკითხება, მაგრამ წესით, დიდი წესით, ის უნდა ისეთ ციხეში იჯდეს, როგორშიც ამყოფებდა ის ათასობით და ასიათასობით ადამიანს. ზუსტად ის პირობები უნდა გაიაროს. ეხლა აი დაცინვათ მეჩვენება, თაფლი მიუტანეთ, ლეიბი არ მოწონს, ტელევიზორი არ აქვს. ეს ისეთი ცინიზმია. აი მე ეხლა ძალიან დიდი ბოდიში ამას რო ლაპარაკობ, მაგრამ ლაპარაკობ უკვე აი გარედან უყურებ როგორც სამწუხაროდ და საუბედუროდ როგორც რეჟისორი. ეს არის აი ტრილერიც არ არის ეს. ეს არის რაღაცა საშინელება და ზუსტად იმიტომ რომ არ გასამართლდა და ვიღაცამ ევროპიდან, ვიღაცამ ამერიკიდან 2012 წელს ერთ სოფელში არ შევადგამდი ფეხს, 674 სოფელი მოვიარე. მე რომ ცოდნოდა რომ სამართალი არ აღდგებოდა და ესენი არ დაიშვებოდნენ. უბრალოდ არ წავიდოდი. ახლა სააკაშვილი, ქალბატონო, ქეთი არის ციხეში. მისი მომხრეები ხვალაც არა. ხო, წარაფერი. აქციას გეგმავენ ხვალი და მთელი კამპანია აქვთ იმისთვის, რომ სააკაშვილი ციხეში არ უნდა იყოს. ეს არის მათი მთავარი მოთხოვნა, რომ ის უნდა იყოს გარეთ, რადგან მას დანაშაულები არ ჩაუდენია. ეს არის მთავარი მესიჯი, რაც მის ხომ ნაციონალურ ეს მაინტერესებს მე. ზოგიერთ მათგანს ვიცნობ და მიწერმოწერაც მაქვს ისეთი რისხანე. ვინ ჩაიდინა ეს ყველაფერი? ის არა მეზობელმა ქვეყნიდან ვიღაცამ ჩაიდინა და ეს იჯდა და ყაიმახ ჭამდა იმაში, კინაღამ რომ მოიწავლა და კინაღამ რომ მოკვდა იმაში აჭარაში. ამით იყო დაკავებული მარტო? არა, ეს არაფერი არ იცოდა. ესე იგი რას მარტო? რა არიცოდა? ყველაფერი იცოდა. იმით იმართებოდა, ის უყურებდა. მთელი ტრაგიზმი იმაშია, რომ გოგა ხაინდრავას აი ესეთი წინასწარმეტყველური ფილმი, ხო? აი ყველაფერი სიმართლე იყო, ყველაფერი სიმართლე იყო, იმიტომ რომ ბოლოს და ბოლოს დადგა დრო, როდესაც რაღაცა ვიღაცამ რაღაცაზე უნდა აგოს პასუხი. ეს აქედან კოაბიტაცია. მაგას როგორ ვაპატიებ? მაპატიეთ უკაცრავად რესპუბლიკელებს, რომ აი მოახლიეს თავზე ოცნებას. მე რომ წო კიდე ვითხები მეორე, მე რომ წობნოდა რომ საერთოდ სიტყვა კოაბიტაცია იქნებოდა ამათთან, არ ფეხს არ გავადგამდი არსად. როგორ შეიძლება ეს რას ნიშნავს ეს, რომ დამნაშავე? აი იმის ის სინდრომია, დაუსჯელობის სინდრომია, რომ ამათ წამოყვეს ისევ თავი, ისევ ყელყელაობენ, ისევ მიტინგებს აწყობენ. კაცი, რომელიც მერობას აპირებს ზუგდიდში და ამბობს, არ ვიცი მე ისა რა ქვია, ტრაური, მე ტრაური არ ვიცი, აქ პრეზიდენტი შიმშილობს. ამაზე მეტი გადაგვარება შეიძლება წარმოიდგინოს ადამიანმა, რომ ქართველი ადამიანი, გვინდა ქართველი, გვინდა საქართველოს მოქალაქე, როცა შენ ასეთი ტრაგედია დაგემართა, როცა მთელი ერი გლოვობს, შენ მე ტრაურზე მელაპარაკები და იმის ჭამა არ ჭამაზე რამდენ ქილა იმას ჩათქულიფავს უკაცრავად, აი ძალიან მკაცრი ვარ, არც მეცოდება.